დანარჩენი სიკვდილი. დიახ, სიცოცხლის ვადა იწურება. თქვენ შვილს სიცოცხლის ორი წელი დარჩა. სწორედ ეს საშინელი სიტყვები უთხრეს ექიმებმა ორი წლის წინ 6 წლის ეკატერინეს დედას და ახლა მხოლოდ დღეებია დარჩენილი ორი წლის შესრულებამდე. ეკატერინეს დედამ მთელი თავისი ცხოვრება უფლის სიყვარულს მიუძღვნა. თეა უკვე მრავალი წელია სამების საკათედრო ტაძარში გალობს. შეგრცხვე სიკვდილო, დედას რომ შვილს ართმევ. შეგრცხვე სიკვდილო, ბავშვს ხომ სიცოცხლე ასე ძალიან სურს. ეკატერინე არის პირველი ბავშვი მსოფლიოში ამ დიაგნოზით ასტრობლასტომ გლიომა MN1, თავის ტვინის ავთისებიანი სიმსივნის მეოთხე სტადია. დიაგნოზის მიხედვით ეკატერინეს ოპერაციიდან ორი წელი ვადა აქვს სიცოცხლის. ორი წელი ამ დღეებში სრულდება. მე ვერ გავუშვებ, რომ რაღაცა ცუდი უნდა მოხდეს. ალბათ ვერც ერთი დედა ვერ დაუშვებს, რომ რაღაცა ცუდისკენ უნდა მოხდეს. ეკატერინეს გადარჩენის ერთადერთი გზა ისრაელია. მაგრამ რამდენიმე დღეში თუ ვერ მოვასწრებთ ბავშვის გადაყვანას, სიკვდილი გარდაუვალი იქნება. ამ ანგელოზის სიცოცხლე დღეს 9000 დოლარზეა დამოკიდებული. შენ, ვინც ახლა ამ ვიდეოს უყურებ, გახსოვდეს, რომ სწორედ შენ მიერ გაღებული თუნდაც მცირედით ახალ სიცოცხლეს აჩუქებ ამ პატარა ანგელოზს. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.